სტუდიაში საუბარს გავაგრძელებთ ლეიბორისტული პარტიის ლიდერთან, შალვა ნათელაშვილთან. ბატონ შალვა, მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან უჩვეულო სიტუაციასა და გარემოში ვართ. თქვენი აზრი ამ მხრივ განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ საქართველოს ახლა დემოკრატიული სიმწიფისთვის არასოდეს მიუღწევია არ დაცალდა არასოდეს, მაგრამ არც ასეთი მდგომარეობა მახსოვს, რომ ასე მასობრივად პოლიტიკური რეპრესიები წინასწარ გაცხადებული პარტიების აკრძალვის, ასე ვთქვათ, დაპირებით ასეთ მასშტაბური გამختارიყოს და ასეთივე მასშტაბური ყოფილიყო საერთაშორისო წნეხი, რომელიც დღითი დღე იზრდება. როგორ შეფასებდით არსებულ სიტუაციას, რატო ჩქარობს ამის გაკეთებას ივანიშვილი და ზოგადად რა ფაზაში ვართ აი ბრძოლის? წარმატებებს გისურვებთ, მადლობა მოწვევისათვის. წეღან ჩამეღიმა, შეიძლება უადგილო ადგილას მოხდა ეს, მაგრამ თქვენს ნათქვამზე გარედარჩენილი პოლიტიკოსებიო, გამახსენდა წუხანდელი სცენა ჩემ ოჯახში. ცოლი მეკითხება, შენ რატო არ გიჭერენ? დაიჭვებულ უკვე. თუმცა ეხლა იმით დავიმშვიდე თავი, რომ მე 25 წელი მომესაჯა თავის დროზე. ნუ დაუსწრებლად ვერ აღასრულეს ეს, მაგრამ ნუ ეს განაჩენი ჩემი ყურით მოისმინე და ჩემი თვალით ვნახე. პრინციპში ეს კომისია მუშაობას აგრძელებს და არ გაჭირდება რაიმე კუთხიდან კი, არაფერი პრობლემა სახელურის მიბმა თუ სამის არავითარი პრობლემა არ აქვთ, რა თქმა უნდა, ამ გაგებით. და გარდა ამისა, ვართ მართლაც არაორდინალურ დიქტატურაში. მე უახლოესი ისტორიიდან არ მახსოვს პრეცედენტი, რომ თითქმის უმრავლესობა პოლიტიკური მოღვაწეებისა და ლიდერებისა ერთი კვირის განმავლობაში აღმოჩენილი იყოს ციხეში. ეს არ ხდებოდა 30-იანი წლების საბჭოთა კავშირში და 20-იანი წლებისაც კი. აი ესე მიდიოდა ეტაპობრივად, ვთქვათ, სტალინმა ზინოვიევის და კამენევის ხელით გაანადგურა ტროცკი, ისინი მიეახლოვა. მე როცა ცოტა გათამამდნენ, ბუხარინის ხელით გაანადგურა ზინოვიევი და კამენევი და ბოლოს თვითონ ბუხარინი გაანადგურა ეჟოვის და იაგოდას ხელით. აი ეს ეტაპობრივად მიდიოდა. იგივე თუ გავიხსენებთ 1973 წლის 11 სექტემბერს ჩილეში მომხდარ სახელმწიფო გადატრიალებას აუგუსტო პინოჩეტის მიერ. იქ სტადიონზე შეყარეს პოლიტიკური მოწინააღმდეგეები და იქ მიდიოდა მათი დაკითხვა სანტიაგოს სტადიონზე. იქაც კი ამდენი პოლიტიკური ლიდერი არ ყოფილა. რადგან აქტივისტები და პროტესტანტები შეყარეს ძირითადად. თუ ეხლა უფრო შორეულ წარსულში წავალთ, შეიძლება გავიხსენოთ ეგვიპტის ერთ-ერთი ხელმძღვანელის მე-18 საუკუნის ბოლოს, მელიქ ხანი თუ რაღაც ერქვა, არ აქვს მნიშვნელობა, რომელმაც მიიწვია 300 მამელუქი, რომელთა უმრავლესობა ქართველები იყვნენ წარმოშობით. მამელუქები, ვინც ეწინააღმდეგებოდა მის პოლიტიკას და 300-ვეს თავი გააჭრა იმ საღამოზე თუ ბანკეტზე. ხო, აი შეიძლება ითქვას, რომ აი ამ სისასტიკით, დაუნდობლებით და ტირანული მასშტაბით ივანიშვილმა უკვე დაიმკვიდრა საპატიო ადგილი მსოფლიო ტირანების სათავეებში. ძველ ტირანიებს ცხადია ვერ შეედრება 21 საუკუნეა, თუმცა 21 საუკუნეშიც ვნახეთ არაერთი სისასტიკე, ასე ვთქვათ, და არაადამიანობა, მაგრამ პოლიტიკური რიტორიკის დონეზე, პოლიტიკური რეპრესიების დონეზე ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს რაიმეთი ჩამორჩება მსოფლიოს იმ მაგალითებს, რომლებზეც თქვენც მიანიშნებთ, ან სხვა ბევრი მაგალითის მოყვანაც შეიძლება. სანამდე შეიძლება მივიდეს ეს და საქართველოს რესურსის, საქართველოს მდებარეობის, გეოპოლიტიკური დანიშნულების, მსოფლიოში მიმდინარე პროცესების, ამ დიდი გეოპოლიტიკური ძვრების გათვალისწინებით, როგორი პროგნოზები გაქვთ თქვენ ამ შემთხვევაში, როგორც პოლიტიკოსს ცხადია გეკითხებით, მაგრამ ყოველთვის საინტერესოა თქვენი შეფასებები. ნუ ალბათ ჩვენ ჯობია გეოპოლიტიკი დავიწყოთ, რადგან ის ყველაფერი რაც აქ ხდება, მხოლოდ და მხოლოდ გეოპოლიტიკას უკავშირდება. შემდგომ მოდის მეორადი, მესამედი, მეოთხედი მომენტები. იგივე იმ დიდი საქართველოს დაქცევა ჯალალედინის მიერ უკავშირდება გეოპოლიტიკას და არა შიდა პროცესებს. შუა აზიის შაჰმა, ხვარაზმ შაჰმა, ჯალალედინის მამამ გაძარცვა ჩინგის ხანის 500 ოქრო ვერცხლი და აბრეშუმი დატვირთული აქლემი და 500 ვაჭარს თავი გააგდებინა. ხო წარმოგიდგენიათ ჩინგისხანი რო აღშფოთდებოდა ამაზე. მოიწვია სასწრაფოდ ყურულტაი თავისი იმდროინდელი პარლამენტის სხდომა, ომი გამოუცხადა ამ ხვარაზმ შაჰს. დაიპყრო მთელი შუა აზია და დევნილი ჯალალედინი მოგვადგა აგერ გარნიში. და ჩაძინებულ ჩვენს, რა თქმა უნდა, ეგ დისციპლინა როგორც ჩანს მოიკოჭლებდა, ჩაძინებულ ჩვენს ლაშქარს მაღლობზე ისე მაღლობიდან ისე დაადგა თავზე, ანუ დაბლიდან მაღლა ამოვიდა. მიუდგომელ პოზიციაზე იყო დაბანაკებული ჯარი და იმ შემდეგ დაიწყო ქართული სახელმწიფოებრიობის დაცემა, დაქცევა, რომელიც ნუ პერიოდულად აღდგებოდა, მერე ისევ ჩაიფერფლებოდა და ამდენად დღეს ჩვენ შეიძლება ესეთი უხეში შედარება გავაკეთოთ, რაც მოხდა ისრაელ-ირანს შორის. ტოტალიტარული სახელმწიფოები. ჩინგისხანი რომელია და ჯალალედინი რომელია? ნუ ამ შემთხვევაში ახლა ისრაელთან მიმართებაში ამას ვერ იტყვი. მე ვამბობ გეოპოლიტიკური პროცესი. დღეს სახეზია შემდეგი გარემოება. ტოტალიტარული სისტემები ქმნიდნენ ბლოკს, გეოპოლიტიკურ პოლუსს, რომელსაც ჩვენ დავარქვით და მერე გაიმეორა მსოფლიო პოლიტოლოგებმა მოსკოვ-პეკინ-თეირანის სამკუთხედი. და იმ დემოკრატიულმა ბლოკმა, რომელიც სამყაროს ლიდერია ჯერჯერობით, რა აღმოცენდება მრავალი პოლუსიანი მსოფლიოდან ჩვენ ჯერ არ ვიცით, აი იმ დემოკრატიულმა ბლოკმა ჩამოტეხა ერთი კუთხე ამ სამკუთხედს თეირანის და აიათოლების რეჟიმის სახით, რომლებიც კაი ხანს ვეღარ დადგებიან ფეხზე, ყოველ შემთხვევაში ატომური იარაღით ვერ დაატერორებენ ვერავის. მნიშვნელოვნად დაასუსტა როგორც ფაქტი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით აი ამ სამკუთხედის აუცილებელი შემადგენელი ნაწილი, რადგან ვერ იკეტებოდა ევრაზიის შესასვლელი ჩვენს გარეშე. ჩვენ ვიყავით გასაღები და ვართ კიდევაც ახლაც. შესაბამისად, ჩვენ ამ სიტუაციაში ფანჯარა გაგვეღო. ფანჯარა გაგვეღო დემოკრატიული მსოფლიოსაკენ და აი ამ სამკუთხედიდან დღეს ამოვვარდით. ამან რა თქმა უნდა ძალიან გაამწვარა ივანიშვილის პატრონი მოსკოვი, ძალიან გაამწვარა. იცით რომ ჩვენ ვართ მოსკოვის პირდაპირ მმართველობაზე აყვანილი. თქვენ არ დაიჯეროთ რომ განცხადებები, ნუ ივანიშვილს ჯერ დანაწერებული მეტყველება არ აქვს, არა ერთხელ მithქვავს, მაგრამ დანარჩენები ვინც ლაპარაკობენ, პაპუაშვილები, ეს კობახიძეები და სხვები, არ წარმოიდგინოთ რომ ეს მათი ტვინის მონაჟურია. ეს მოდის პირდაპირი რეცეპტების სახით მოსკოვიდან, აქ სხედან მივლინებით ჩამოსული ჯგუფების სპეცსამსახურებიდან და ისინი იძლევენ მითითებებს, ვინ დააჯარიმონ, ვინ დააპატიმრონ, ვინ გააჩუმონ და როგორ შეინარჩუნონ რუსული ტოტალიტარული რეჟიმი, ანუ საქართველოს ეძინაე რასიას ფილიალი. აი მთელი ამ გეოპოლიტიკური პროცესების ასახვას ჩვენ ვხედავთ იმ ლიდერების დაჭერის პრეცედენტებშიც. ნახევი აჩქარება ტემპის რეპრესიების? დააჩქარეს, რა თქმა უნდა. და რისი იმედი აქვს ივანიშვილს ამ შემთხვევაში? თუ კი დასავლეთი ასე აქტიურად არის დაინტერესებული, მით უმეტეს ამ სამკუთხედის აშკარა დასუსტების ფონზე, ივანიშვილის აიძულებენ, რომ მოსკოვიდან, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ დააჩქაროს ეს ყველაფერი, ეს ნიშნავს, რომ იმედი აქვთ, რომ აქ წინააღმდეგობა საბოლოოდ ჩაცხრება და სიტუაცია მათი კონტროლის ქვეშ უფრო ადვილად იქნება შესანარჩუნებელი? ნუ ყოველ შემთხვევაში ამ წუთში რისი იმედი აქვთ მე არ ვიცი, მას შემდეგ რაც მოკავშირე ფაქტიურად დაკარგეს ირანის სახით. მაგრამ ის რაც იყო გათვლილი შემეძლია მოგახსენოთ. ანუ ანგარიშობდნენ რუსეთ-ბელორუსის მსგავსი სამოკავშირეო სახელმწიფო შექმნას. ეხლა თუ ვინმეს გონია რომ საბჭოთა კავშირს გამოაცხადებენ, ან კომპარტიის ცენტრალურ კომიტეტს აირჩევენ, ან გენერალური მდივანი გაცოცხლდება კრემლის სასაფლაოებიდან, ეს ტყუილია. ყოველ ეტაპს იმპერია ამთხოვს მოდერნიზებულ ვარიანტებს. შესაბამისად ისინი ფიქრობდნენ, რომ საქართველო, ის რუსეთი, ბელარუსი, ის რა ქვია, სომხეთი, შუა აზიის რესპუბლიკები და ამას ხმა-მაღლა აცხადებდნენ არა მარტო დუგინი, მათ შორის ისეთი პოლიტოლოგები და პოლიტიკოსებიც, რომლებიც ქმნიან აი კულუარებში რუსული პოლიტიკის სამზარეულოს. ამას პირდაპირ აცხადებდნენ აი ამ გაზაფხულის პერიოდშიც და ბოლო თვეების მანძილზე და ფიქრობდნენ, რომ ეს ჩაკეტავდა ევრაზიას მთლიანობაში, დააჩქარებდა უკრაინაში მათ გამარჯვებას და შესაბამისად მოხდებოდა რეანიმაცია რუსეთის მოდერნიზებული იმპერიისა და ამის თაობაზე ყველაზე საშიში განცხადება მე ვიტყოდი როგორც იურისტი და კონსტიტუციის ავტორი საქართველოს და კონსტიტუციონალისტიც. კობახიძე კი იბრალებს კონსტიტუციონალისტობას, მაგრამ მაგის დაწერილი არავის არაფერი უნდა გაფუჭებული კი რამდენიც გნებავთ. მათ შორის ჩემ დაწერილი კონსტიტუციაც გაუპატიურეს ბოლომდე, როგორც ხედავთ, ხო? გამოვიდა პეტერბურგში იურიდიულ სამიტზე, მსოფლიო იურიდიული ფორუმი გახლდათ. მათ შორის მედვედევი, მათ შორის პუტინის მრჩევლები აი იურიდიულ სამართლებრივ საკითხებში და პირდაპირ განაცხადეს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო უკანონო ანტიკონსტიტუციური მოვლენა და ის არ არის ძალაში. ანუ ჩვენ უკრაინაშიც ვიბრძვით იმისათვის, რომ აღვადგინოთ კანონიერი წესრიგი და კონსტიტუციური. ეს დეტალები გვქონდა ტკბებაში, რასაც თქვენ ამბობთ, ზუსტად ციტატების სახით გვქონდა მოყვანილი, აბსოლუტურად მართალს ბრძანებთ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, დასავლეთი აშკარად იწყებს კიდევ უფრო აქტიურ რეაგირებას. აი, დასავლეთზე გეტყვით. ცხადია არის მთელი რიგი ქვეყნებისა, რომლებიც საქართველოსადმი ყურადღებას უფრო მეტად ინარჩუნებდნენ. შეერთებულ შტატებში ამ პოლიტიკური ცვლილებების და ბევრი რამის გამო დრო ჭირდებოდა ამ ფოკუსის გასწორებას, მაგრამ თქვენი მეგობარი ვილსონის, აგერ ეხლა ბატონი უიკერიც, ისიც მე ვიცი თქვენ უიკერი უფრო ადრე იყო მეგობარი ჩემი. ხო, აი ამის თაობაზე მინდა რომ ბრძანოთ, იმიტომ რომ უიკერი განსაკუთრებით დაახლოებული პირი არის ტრამპის. ეხლა ზედმეტად ნუ გავაზვიადებთ, მაგრამ ფაქტია რომ ეს ის სენატორია, რომელსაც ეხლა ჩაბარდა ჰელსინკის კომისია და რომელსაც არათუ პირდაპირი წვდომა აქვს ტრამპთან და თეთრი სახლის ადმინისტრაციასთან. ჩვენ ვხედავთ უბრალოდ უკვე თეთრი სახლის, სენატის, კონგრესის და სახელმწიფო დეპარტამენტის უკვე ორგანიზებულ, კონსოლიდირებულ პოლიტიკას. სანამდე შეიძლება მივიდეს ეს ყველაფერი? კი ბატონო, მოგახსენებთ. პირველად მათ შორის ბრიტანეთში თქვენი კოლეგა ლეიბორისტების გეტყვით მაგასაც, იქაც ხო ვიყავი ამ შემოსვლამდე, ეხლა ვახსენო ბრიტანეთის მთავრობის ასეთი გაფრთხილება. მე პირადად პირველად მოვისმინე, სათაურად უარეს მოისმენთ ბრიტანეთის მთავრობა აფრთხილებს ქართულ ბიზნესმენებს. ამ დღეებში უარეს მოისმენენ ის ვიღაცები იქ. არ დავასახელებთ იმ კოლმეურნეობის თავმჯდომარის არ იყოს ინფორმაციები გაქვს. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველდღიურ კონტაქტზე ვართ ჩვენს მეგობრებთან ბრიტანეთში და შეერთებულ შტატებში. ევროპასთან შედარებით ნაკლებად, თუმცა ისინი უკვე ჩვენზე უარესად ბღავიან იმ საოცრებაზე, რაც ნახეს ამ რეჟიმის სახით სტრასბურგშიც და ბრიუსელშიც. მაგრამ აი ასეთ მოთქმა-გოდებას მე ჩემს ევროპელ მეგობრებს და კოლეგებს მოუწოდებ. პირველ რიგში ჩამოართვით საფრანგეთის და ევროკავშირის მოქალაქეობა ბიძინა ივანიშვილს. მოუწოდებ ბატონ მაკრონს, რომელიც მაინც და მაინც ვერ ქაჩავს დეგოლის და ფრანს მიტერანის და ჟორჟ პომპიდუს და ვალერი ჟისკარ დესტენის დონეს, მაგრამ იმდენი მაინც შეუძლია, რომ მის მიერ მინიჭებული საპატიო ლეგიონერის წოდება ივანიშვილზე გააუქმოს. მოგეხსენებათ, ეს წოდება მიანიჭეს მაშინ, როცა ჩვენ ფანჩატური გვქონდა და პარლამენტში არ შევდიოდით. კარგად იჩალიჩა, მოკლედ იმ საფრანგეთის სამეფო კარზე, სამეფო კარია თუ საპრეზიდენტო კარია, რაც არის, და ეს წოდება დაირტყა და არაერთხელ მithქვავს და კიდევ არ შემიძლია არ გავიმეორო, რომ იგივე წოდება თავის დროზე მიენიჭა ცენტრალური აფრიკის იმპერატორ ბოკასას, რომელსაც შემდგომ მაცივარში აღმოაჩნდა ოპოზიციონერ ლიდერთა ხორცი. ანუ კანიბალი გამოდგა და მოუწიათ ამ წოდების გაუქმება. ეხლა მაინც და მაინც ოპოზიციის ლიდერთა ხორცი გინდათ აღმოუჩინოთ იმას, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილს მაცივარში ან შეკვეთილია თუ საცხოვრებს, კიდე რომელ ბუჩქშია შემძვრალი, თვითონაც არ იცის, ხო? რას ელოდებით? ან ანგოლა გეიტის საქმე საფრანგეთის სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავდა, ვინც საფრანგეთის საელჩო მისმენს. ამდენი ხანი არ დაინდეთ ფრანს მიტერანის ვაჟიც კი ამ საქმეზე. დაიჭირეს, ხო იცით, ციხეში იჯდა. ის ჰაიდამაკი, ებრაელი ოლიგარქი, ივანიშვილის თანამზრახველი და ამფსონი როსკრედიტ ბანკიდან, ისიც დაიჭირეს. ისრაელის შუამდგომლობამაც არ გაჭრა. რა მოგვცათ ამ ბიძინა ივანიშვილმა ისეთი, რომ ორგანიზატორი აი ამ დანაშაულებრივი ჯგუფისა, რომელმაც 1 მილიარდის რუსული იარაღი შეიტანა ანგოლაში სამოქალაქო ომის დროს და მას უხეში დათვლებით შეეწირა 1 მილიონი ადამიანი, ძირითადად სამოქალაქო მოსახლეობა. ეხლა ისე ხოცრავენ ხალხს სამწუხაროდ ჯუნგლებში, რომ სტატისტიკად ითვლება ადამიანის სიცოცხლე, მით უმეტეს აი ამ სამოქალაქო დაპირისპირებების პერიოდში, ხო? ამიტომ ჩემს ევროპელ მეგობრებს კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, იმოქმედეთ და აი ეს სამი საკითხი მაინც, რაც კონკრეტულად საფრანგეთის ხელისუფლების ხელშია. გადაწყვიტეთ სასწრაფოდ. აღარ არის ამის მეტის ლოდინი საჭირო. მეც ქართველი ხალხი, ევროპა, დემოკრატიული სამყარო ვეღარ დაგელოდებათ. ეხლა რაც შეეხება ამერიკის მიმართულებას, მაშინ დიფერენცირებულად განვიხილოთ. პირველად მე შევხვდი სენატორ უიკერს 12 წლის უკან. ძალიან ყურადღებიანი, თბილი რეგიონი დაინტერესებული პიროვნება. ხო, ერთ საინტერესო პრეცედენტიც მოხდა, რომ ხანჯალი ვაჩუქე. ხო, იქ სენატში რო შემქონდა ეს ხანჯალი, იმ ხო გატარეს მეტალოდეტექტორში. საზღვარზე როგორ გაგატანეს? არა, საზღვარზე პრობლემა არ იყო, იქ ეწერა საბუთში, რომ ეს სუვენირის ვარიანტია, ხო და იქ სენატში ხო სინჯავენ, სენატში ყველა შედის თავისუფლად, ისე როგორც კონგრესში. მარტო ის უნდა გაიარო მეტალოდეტექტორი. ხო, იქ გადაირევნე რო ნახეს ეს და მე ვთხარი, აი ამას გადმოგცემ დემოკრატიის მტრების წინააღმდეგ და ო ეს რა კარგიაო, დაიჭირო ორივე ხელი და ნუ ერთ-ერთის გვარი დაასახელე, აი მას ვატაკებო პირდაპირ. ხო, იცი ნუ. იმედი არ ხო, დღეს ხო, რა თქმა უნდა, ნუ პოლიტიკურად იგულისხმება. დღეს სენატორი უიკერი, გარდა იმისა, რომ ტრამპთან უაღრესად დაახლოებული ფიგურაა, წარმოადგენს ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარეობასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების სენატში შეიარაღების კომიტეტის თავმჯდომარეს. შეიარაღების კომიტეტს 1 ტრილიონი შეიარაღებით, რაც აჭარბებს მსოფლიო სამხედრო ხარჯებს ბევრად, ხელმძღვანელობს ჩვენი მეგობარი, ჩვენი დიდი მეგობარი სენატორი უიკერი. და ვილსონზე აღარ არის საუბარი, რომელიც, რა ვიცი, ყველაზე დიდი ქართველია დღეს შეიძლება ითქვას, ისე სტკივა ჩვენი პრობლემები, ისე განიცდის და განსაკუთრებით აი ეს ემოციები ეუფლება, როცა იხსენებს თავისი შვილების თანამებრძოლ ქართველ ოფიცრებსა და ჯარისკაცებს ავღანეთში. ერთად უმსახურია და იმ ბიჭებს ისეთი კაი შთაბეჭდილება დაუტოვებიათ, რომ საქართველოს ამხელა მეგობარი შესძინეს. ამიტომაა ჩვენი წინაპრების აი ეს ბრძნული ფრაზა, რომ ქვეყანაში ოჯახის ელჩი ხარ და ქვეყნის გარეთ საქართველოს და ქვეყნის ელჩი ხარ. აი ზუსტად გაამართლეს იმ ბიჭებმა. დიახ, სამხედროების დამსახურება არის ეს კეთილგანწვილი. რა თქმა უნდა, ბევრწილად. მთლიანად ქვეყნისად შეერთებული შტატების. რა თქმა უნდა. პირადად შევხვედრები, მაგალითად ბაიდენი იქნებოდა, ეს იქნებოდა ლუგარი თუ სხვა ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურები და მათი კეთილგანწყობა მთლიანად დაშენებული იყო ქართველი სამხედროების წვილზე, ღვაწლზე, საქციელზე, მათ სანდოობასა და პროფესიონალიზმზე. ერაყშიც სხვათა შორის და ავღანეთშიც კი. ეს ნამდვილად ასეა და ასე დარჩება მათ მეხსიერებაში. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, ეხლა როცა დავიწყეთ ჩვენ 12-13 წლის უკან ივანიშვილის სანქცირებაზე ამერიკაში მუშაობა, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში 160 კონგრესმენს და სენატორს პირადად მე შევხვდი, აღარ არის საუბარი დანარჩენ წევრებთან რეგულარულ რიტმში გაგზავნილ ინფორმაციებზე. ამან მოამწიფა სანქციების გზით ამ მაღლჩობელას მოხრჩობის თემა. ბევრ ეს რო დაგვეწყო ჩვენ 12 წლის წინ, ეხლა კიდე დიდხანს მოგვიწევდა დარწმუნება მსოფლიოში, რისთვის არის საჭირო აი ამ გადაუდებელი ზომების მიღება. უახლოეს ხანში იქნება მიღებული მეგობარი აქტი, რომელიც წარმოადგენს პოლიტიკურ განაჩენს პირადად ივანიშვილის, ქართული ოცნების და რეპრესიული რეჟიმის მიმართ. და ნუ იფიქრებთ, რომ ეს შეეხება მხოლოდ ცენტრალურ ხელმძღვანელობას. მეგობარი აქტში, რომლის თანაავტორი ვართ ჩვენც, ლეიბორისტული პარტია და თქვენი მონამორჩილი შალვა ნათელაშვილი და ეს არის ვილსონის სიტყვები წარმოთქმული 4 ივნის 24 წლის ჰელსინკის კომისიის ხდომაზე. პირველი საკომიტეტო მოსმენა რო იყო, იქ ითქვა ეს ფრაზა. ჰელსინკის კომისიის ხდომა. ჰელსინკის კომისიის. კი, პირველი მოსმენა. იქ რო შევედი მე ცოტა დაგვიანებით, მერე გააჯაზეს კიდევაც ვიდეო ქსელებში ეს ბოსი მოვიდა ესეთ სათაურით. მეგობარი აქტი სენატში თუ იქნება მიღებული, ეს ნიშნავს, რომ აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის სავალდებულო პოლიტიკის აღსრულება. ეს ნიშნავს, რომ რამდენიმე დღეში ტრამპი ამას მოაწერს ხელს, გახდება ეს კანონი, ოფიციალური სავალდებულო დოკუმენტი, რომელსაც ვერავინ ვეღარ შეცვლის. იქ საუბარია არა მარტო ცენტრალური ხელისუფლების დასანქცირებაზე, მათ არაღიარებაზე, მათ იზოლირებაზე, პოლიტიკური, ფინანსური გზებით მოხრჩობაზე, არამედ იქ საუბარია საშუალო და ქვედა რგოლების მიმართ სავიზო სანქციების გათვალისწინება, ასევე ფინანსური ქონებრივი სანქციები, აი გამგებლები რო არიან, მერები, პოლიციის უფროსები, უშიშროების უფროსები, პროკურორები და ჟუჟუნა კოორდინატორები სოფლებში. აი იმათზეც კი, აი იმ ნათესავებს იქ რო არიან ჟუჟუნას ნათესავები ბრუკლინში და აქ ფულს უგზავნიან ყოველთვე რომ არჩევნები აყალბოს პუტინის სასარგებლოდ. აი იმ ნათესავებს იქიდან გამოუყრიან. აი ეს არის ეს კანონი, ამას ითვალისწინებს, მე დეტალურად ვიცი, იმიტომ რომ ვიმეორებ, ერთად მუშაობდით ამ კანონის მუხლებზე, ეხლაც მიდის კორექტირება და გარკვეული იმედია, რომ ასეთი მკაცრი ზომების მიღება საჭირო აღარ გახდება, მათ შორის არც ევროკავშირს მოუწევს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, ყველანაირად ცდილობენ რაიმე სხვა ალტერნატიული გადაწყვეტილებები მიიღონ. მაგრამ ეს დასავლეთისგან წამოსული სანქციები იქნება თუ ასე შემდეგ, თავისთავად შედეგს ვერ მოიტანს. ან ეს შედეგიც არ დადგება, თუკი ქვეყნის შიგნით წინააღმდეგობა არ გაგრძელდა და აი ამ ხრი ჩვენი საუბრის ბოლოს, როგორია თქვენი ხედვა ამ მაშინ ჯერ სანქციებზე დავამთავრებ საინტერესო ინფორმაციებს და მოგახსენებთ მაგას აუცილებლად. ანუ უახლოეს ხანში მიღებული იქნება მეგობარი აქტი, ამერიკის ოფიციალური დოქტრინა საქართველოსთან ურთიერთობაში, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს ივანიშვილის რეჟიმის გარეშე. და ამერიკამ რაც თქვა და რაც ჩაიფიქრა, დაწყებული წინა ისტორიას დავანებოთ თავი პირველი მსოფლიო ომიდან, დამთავრებული აგერ უახლოესი ირანში განვითარებული მოვლენებით, ყველგან გამოვიდა გამარჯვებული და ახლა თუ ივანიშვილი და რეჟიმი გაიმარჯვებს ამერიკაზე, აი აქ ხო? ნუ მაშინ შეგვიძლია ბრჭყალებში ვიამაყოთ, რომ deep state-ი მათი გაგებით დავავარცხე და ესაც ანეკდოტია, რომ deep state-ი, ანუ ფარული მმართველობა, მსოფლიომ იცის, რომ არაფერი არსებას თანამდებობა არ უკავია და ყველაფერს მართავს და აქცია თავისთავი კანონად, აი ის სხვაგან ეძებს deep state-ს და ფარულ მმართველობას, საწყალ ტრამპს ის ვერ შეუჭამია fast food-ი, ისე რომ არ დაადგეს CNN-ის ჟურნალისტი და არ კითხოს რა ფულით იყიდა და ხო არაფერი კორუფციული რამე ჩაიდინა. და ისინი არიან deep state-ი. არ გაუფილტროს ეგ გადაწყვეტილებები. ხომ იცით, რამდენჯერაც გახდა პრეზიდენტი ტრამპი გაკვეტრდა. პირველ პრეზიდენტობაზე დაუბლოკეს ტრამპი ჰოტელი სასტუმროების ქსელი ხო აქვს? იქ სულ არაბი შეიხები და ისინი აძლევდნენ შეკვეთებს ბანკეტზე, საცხოვრებლად იქ სპეციალური ლუქსებია. დაუბლოკეს ეს, ჩაითვალა რომ ეს იქნებოდა კორუფცია, რახან პრეზიდენტისაა. ამიტომ არავინ აღარ ეკარებოდა მაგის სასტუმროებს. და 2 მილიარდი ზარალით წავიდა, თუ 1 მილიარდი ზარალით. ეხლაც ვერ წავა გამდიდრებული. აი ეს არის არა deep state და დემოკრატიული სისტემა, რომ ყველაფერი არის გამჭვირვალე, გაკონტროლებული და არა ისე რომ ჯერ შეაჭმევინებენ ან თავის თანამზრახულებს ქვეყნის ბიუჯეტს და მერე როცა წილი არ მიუვათ, ატყდება შიგრეულა, საქმეების გარჩევა. აი ამ ხრივაც რო გვითხრათ, რა ხდება ახლა თავად ივანიშვილის? არაფერი, დარეულები არიან ერთმანეთთან, ივანიშვილის ტრანზაქციები დასანქცირებულია, ამერიკას დასანქცირებული ყავს მეგობრებო ივანიშვილი. ასე რომ ეს უნდა ვაკონკრეტოთ ალბათ ხშირად ბევრი კითხულობს, რომ რატო არ ასანქცირებენ. იმ დონეზეა დასანქცირებული, რომ ტრანზაქციებს ვერ მართავს, ვერც გადარიცხვებს აკეთებს, ვერც აქციებს ვერ იძენს, ვერც შავ ფულს ვეღარ ათეთრებს. შესაბამისად, ეხლა მას სჭირდება აი აქედან მისი ბანდის წევრთა მიერ მოპარული მილიონებიდან წილი, წილს ითხოვს ნაღდი ფულის სახით. ნუ ალბათ ფიქრობს ჩემი აზრით, რომ თუ მოხდა ისე და სპეციალური ჯეტ თვითმფრინავით გადავფრინდი კავკასიონზე, 5 წუთი უნდა, იმათ დავტვირთავ თვითმფრინავს ამ ნაღდი ფულით, სხვათა შორის გაითვალისწინოს, რომ სადამ ჰუსეინი როდესაც დააპატიმრეს იმ მიწისქვეშეთში, ჩემმა მეგობარმა, იცი, სტივ რასელმა. აი სტივ რასელი იყო პირველი 2016 წელს, როდესაც გამოვიდა კონგრესის სხდომაზე, ერთად მოამზადეთ ეს გამოსვლა და ეს საიდან დაამატა არ ვიცი, ეტყობა, რა თქმა უნდა გადახედა ისტორიას. ისიც ქართველებს ამსახურებდა იქ ერაყში. და განაცხადა, რომ აი ქართველო ხალხო 2016-ში არჩევნებია საპარლამენტო, თქვენ ხართ წმინდა გიორგის ერი, მოჰკიდეთ ხელი შუბს და განგმირეთ გველეშაპი. ეს ისტორიული სიტყვებია, მას ხშირად უნდა აჩვენებდეთ სასწაული. ხო და ამ სტივ რასელმა დააპატიმრა სადამ ჰუსეინი. პრინციპში ჰუსეინთან რას ვადარებთ? ჰუსეინი იდეის მიმდევარი იყო და მათ თავის მიმდევრებში ალბათ წმინდანად არის შერაცხული. მილიონი დოლარის ის ქონდა. იწვე მილიონ დოლარზე. ტახტი გაკეთებული იყო დოლარებით. არ უშველის ეს ნაღდი ფული და ეხლა სთხოვს ამ ნაღდ ფულს კალაძეს, ამ ეს უსახო ეს ქიზიყიდან რო ყავდა ეს პრემიერი ღარიბაშვილი, ეს აჭარაში ხისთავიანი კიდე რო არბევდა აჭარელებს და ის ჰესების კასკადი აუშენეს იქა და დაამახინჯეს ჭოროხის ულამაზესი ხეობა, იმას სთხოვს 300 მილიონს, 200 მილიონს, 600 მილიონს, ნუ გაგიჟდება კაცი, მაგრამ რასაც გარეთ ამბობენ, ეს მიზერულია. იქ მილიარდების გაყოფაზეა დავა. ეხლა ის ბაჩიაშვილი რო მეკობრული წესით მოატაცებინა ემირათებიდან და აქ ჩამოაყვანა, იმას მილიარდს სთხოვს, ეს ცნობილია მილიარდ დოლარს. რა მასშტაბებზეა კრიმინალი გასული და ერთადერთი კრიმინალური სახელმწიფო ვართ დედამიწის ზურგზე, რომელსაც კრიმინალური სინდიკატი მართავს პირდაპირი გაგებით. არავითარი მტკიცება, გადახვევა, გადმოხვევა და დიპლომატია ამას აღარ შველის. შესაბამისად, იქნება ეხლა კიდე სანქციები გაღრმავებული ამერიკიდან, ეს გავრცელდება მთელ ამ ივანიშვილის გარემოცვაზე, ამ კანონის გარეშე სხვათა შორის, ხოლო ის კანონი იქნება მთავარი კომპასი და ბარომეტრი, რომ ეს სისტემა საბოლოოდ მოიშალოს და ისტორიის ქარმა წაიღოს. ბრიტანეთში რა ხდება? ბრიტანეთში საოცარი აი როგორც ამერიკაში არიან რესპუბლიკელები და დემოკრატები თხადამგლებივი ტრადიციულად, მაგრამ ამ საკითხში ივანიშვილთან მიმართებით ერთი გუნდია, ის კოენი, რომელიც ვილსონთან ერთად ხშირად გამოდის ერთობლივ ბრიფინგებზე, ჩვენ მხარდასაჭერად. არის ტრამპის იმპიჩმენტის ავტორი. ტრამპის იმპიჩმენტი იმან დაწერა თავის ხელით და ტრამპს აძაგძაგებს მაგის დანახვაზე. მაგრამ ამ თემაში ერთად არიან. იგივე პროცესია ინგლისში, მოგეხსენებათ ლონდონში მე გახდით, შევხვდი სამივე პარტიის ლიდერს ლორდთა პალატაში, კოლინს, სმითს და კენინგსტონს, ფრაქციების ლიდერები თავისი. ლიბერალ-დემოკრატების. ლიბერალ-დემოკრატებს, კი, კონსერვატორული, ლეიბორისტები, ლიბერალ-დემოკრატები, სამივე პარტია არის შეწუხებული იმით, რაც საქართველოში ხდება და სამივე პარტია მზად არის წარმოუდგენელი სისასტიკის დარტყმების, სანქციების სახით აგემოს ბიძინა ივანიშვილს და ეს იქნება უკვე ნაღდი დასასრული, ამერიკის სანქციების არ არის ნაკლები, მაგრამ ბრიტანეთს აი ეს ოფშორები და ის სტრუქტურები, სადაც ამის, მამაცაშვილის, შხარტიშვილის და ამათი ფულებია, იქ თავის კუნძულებზე და იქ აქვს განლაგებული და შესაბამისად ეს იქნება უკვე დასასრული და ეს უახლოეს დღეებში მოხდება. უახლოეს დღეებში მოხდება. იმ დონეზე იციან ლონდონში ამის ისტორია, რომ ერთ-ერთმა იმ პარტიის ლიდერმა მკითხა, რომ კი მაგრამო ქართველებმაო ააშენეთო გელათიო, ალავერდიო, სვეტიცხოველიო, თუმცა აშენებული გელათი დაანგრია აგერ და საყდრისი აფეთქა. და რატო ჩამოიყვანო ივანიშვილმო თბილისში შუშის სასახლის ასაშენებლადო იაპონელი არქიტექტორიო? ეგაც კი იციან, მთლიანად ყავთ შესწავლილი აი ამ მტაცებლის სახე, ფსიქიკა, გადახრები, გართულებები და კომპლექსები. ანუ მსოფლიო მზად არის იაპონური არქიტექტურის საწინააღმდეგო ჩვენც არაფერი გვაქვს, ადგილს გააჩნია გარემოს და ნარიყალაზე ეხლა თუ რაღაცა ჯერ არ შეიძლება იქ აშენება. თავიდან 99-ში რო დაიწყო იქ თხრა, მე გამოვედი წინააღმდეგი და ის ახსოვს ხო ძაღლის ნაკბენია. კი, უნდა დაგიდასტუროთ ეგ მაშინ. მადლობ. ბატონ შალვა, ვამთავრებთ გადაცემას და რამდენიმე სიტყვით ვთქვათ შიდა სტრატეგიაზე ოპოზიციის ამ მხრივ ბევრი გაურკვევლობაა ჯერჯერობით ლეიბორისტების პოზიცია როგორია? ლეიბორისტები დგანან უცვლელად რუსთაველის პროსპექტზე უკვე 200-ზე მეტი დღეა, რის გამოც ჩვენმა ერთ-ერთმა ლიდერმა ლაშა ჩხარტიშვილმა 30 ჯარიმა მიიღო, 150 იმ დღეს ვთვლიდი და რო ვეღარ დავთვალე და გადაიცო კალკულატორი, დავანებე თავი. ეს ვითარება, რა თქმა უნდა, ის არის ზეპარტიული ეროვნული მოძრაობა საპროტესტო მართლაც, რომელმაც შეკრიბა მთელი ეს პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდები პირველ რიგში, იქვე დგანან ძველ გაზრდებიც, რომლებიც მე მახსოვს ეროვნული მოძრაობის მიტინგებიდან, აი ესეთი რომ მივალ ხოლმე ვეტყვი, აბა გვარდიელებო როგორ ახართ ლომებო და მართლა იმსახურებენ ამ კომპლიმენტს, იქ დგანან შვილებთან, შვილიშვილებთან. ანუ ეს ორი ტალღა, პირველი სანქციების, რომელიც დავიწყეს ჩვენ ამით ვიამაყებ ყოველთვის, ატლანტიკიდან ამათ წალეკავს და აქედან მეორე ტალღა დაარტყავს ქართველი ხალხის რიცხვის სახით, რომელიც იმ ატლანტიკასაც გადააჭარბებს და ალბათ არ ეცოდინებათ სად გაიქცნენ და აი მაშინ მოვეხმარებით ჩვენ და წავიყვანთ იმ საკნებში, რუსთავის ის არის იზოლატორი, ხო, სადაც მათ მოათავსეს პოლიტიკური მოწინააღმდეგეები და გასიჯავენ ბალანდის გემოს, დააგემოვნებენ იქაურ ის რაც არის დელიკატესები თუ არის ასეთი რამე იქ და იქნებიან სევდიანი თვალებით ფანჯრიდან მომზირალნი და ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ იქ ტვინი მოემატება და სერვანტესივით დონ კიხოტს დაწერენ. მოგეხსენებათ სერვანტესმა იქ დაწერა დონ კიხოტე ციხეში, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართველი ხალხი განიკურნება აი ამ ჟამიანობისაგან, ამ შავი ჭირისგან, რასაც ქვია ივანიშვილი და მისი პროკრემლისტური რეჟიმი. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ წარმატებები, ხალხო გამარჯვება ახლოვდება, რეჟიმი არის თავისი არსებობის უკანასკნელ სტადიაში, ამიტომ იკბინება ასე მწარედ. მოგეხსენებათ, ორგანიზმიც უნდა განვითარდეს 100 წლამდე რომ მოკვდეს, ისევე როგორც დინოზავრები გადაშენდნენ იმის გამო რომ ძალიან ბევრს ჭამდნენ და ვეღარ მოინელეს, აი ესენი არიან დინოზავრების სტადიაში, გადაშენების სტადიაში, იკბინებიან შემოდგომის ბუზებივით, ცოტას გაუძლოთ და გამარჯვება იქნება ჩვენი ხალხის და საქართველო დაიკავებს თავის ადგილს მსოფლიო გეოპოლიტიკურ ორბიტაზე, რომელიც მას ეკუთვნოდა, ეკუთვნის და მას ხელიდან არ გაუშვებთ. მადლობა ბატონ შალვას, ვემშვიდობები მას.